Mogę sa nebyť bavšovo. Vyzret samokalako ganetlebis webinarebs. Gam samokalako ganetlebis webinarebs. Vyzret da iskneba čueni pirveli webinari. Minda წარმოგიდგინოთ ჩემი თავი, მე გახლავართ მარიკა ქრისტესიაშვილი და მე გავუწყობი დღეს ვებინარს. ეთლი. Კეთილი. Მოკლედ, ოდი დავიწყოთ. Მე ვიცი, რომ თქვენ ერთიანი ეროვნულ გამოცდებზე გადიხართ, თქვენ აბარებთ სამოქალაქო განათლებას და მოდით ახლა გავეცნოთ, თუ რა მოეთხოვება აბიტურიენტს ერთიან ეროვნულ გამოცდაზე სამოქალაქო განათლებაში. Abiturient ერთიანი ეროვნული გამოცდების მიხედვით მოეთხოვება საპროგრამო მასალის ცოდნა. Socialur-politikuri ცნებების, terminების, კონცეფციებისა და სტრუქტურების ცოდნა და ადეკვატურად გამოყენება. Socialur-politikuri მოვლენების და პროცესების მიზეზ შედეგობრივი კავშირის დადგენა. Ასევე, თქვენ უნდა შეძლოთ ფაქტსა და მოსაზრებას შორის განსხვავების დადგენა და ასევე წყაროს კრიტიკული ანალიზი. Თქვენ ერთიან ეროვნულ გამოცდებზე გექნებათ სხვადასხვა სახის ტექსტი, რუკა, ფოტო, ცხრილი დიაგრამა და აი ამ სხვადასხვა სახით წარმოდგენილი ინფორმაციის ორგანიზებისა და ანალიზის უნარიც მოგეთხოვებათ. ერთ-ერთი მოთხოვნა ასევე არის, რომ თქვენ უნდა შეძლოთ სოციალურ-პოლიტიკური მოვლენების, პროცესების, სიტუაციების შეფასება. თქვენ უნდა გაიაზროთ პრობლემა და უნდა მოძებნოთ პრობლემის გადაჭრის გზები. Ანუ ამას პრობლემის გადაჭრის გზების დასახვა ეწოდება. Problemis gadaçqvetis protsesshi mokhalakheobis kontseptsiebis gamoqenebis unarits unda shezlot. Aseve samokhalako pozitsiis shemushaveba, kritika da datso. Tkuen ertiani erovnuli gamotsdebis programis mikhedvit unda sheimushaot samokhalako pozitsia. Kritika, datsva, azris logikurat tanmimdevrulat, argumentirebulat chamoqalibebis unarits unda და ანახოთ თქვენს გამსწორებელს. თქვენ საკუთარი დამოკიდებულების არგუმენტირების უნარიც მოგეთხოვებათ ერთიანი ეროვნული გამოცდების პროგრამის და მოთხოვნების მიხედვით და ბოლოს ლიბერალურ დემოკრატიულ ღირებულებებზე დაფუძნებული არგუმენტაციის უნარი. Კიდევ ერთ რამეს შევეხოთ ახლა ჩვენ თუ როგორი ტიპის დავალებები მოგივათ ერთიანი ეროვნული გამოცდების ფარგლებში. Მე მინდა რომ ერთი ჩემი ასეთი კომენტარი გავაკეთო. ვინაიდან ჩვენი პროექტის ფარგლებში, ჩვენი პრეზენტაციის ფარგლებში, ვებინარის ფარგლებში შეიძლება ყველაფერი ვერ ამოვწუროთ, თქვენთვის არის ჩართული კითხვა-პასუხის რეჟიმი და მე შევეცდები თქვენ შემოსულ კითხვებს გავცე პასუხი და აუცილებლად ამას თქვენ ნახავთ. Რა თქმა უნდა, თქვენი საგამოცდო პროგრამა სამოქალაქო განათლებაში ისე აგებული, რომ მისდევს ეროვნული სასწავლო გეგმის სტანდარტს და თქვენ ნახეთ თუ რა მოთხოვნებია თქვენს წინაშე დაყენებული და მოდით ახლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე. Როგორი ტიპის დავალებები შეგხვდებათ? Ანუ დავალების ტიპები. Რა თქმა უნდა, საკმაოდ დიდი რაოდენობით იქნება წარმოდგენილი დავალება არჩევითი პასუხებით. Ამას მეორენაირად თქვენ ალბათ არჩევით ბოლოიან კითხვებს უწოდებთ, რომელსაც ექნება კითხვა, ან შეიძლება რაღაცა ტექსტი იყოს გასაანალიზებელი და ექნება 4 სავარაუდო პასუხი. Ასევე ერთ-ერთი დავალების ტიპი გახლავთ შესაბამისობის დადგენა. Რუკის ანალიზიც გაქვთ. Გაქვთ ასევე მცდარი ტექსტი საგამოცდო ტესტში გექნებათ და თქვენი მიზანი იქნება რომ უნდა იპოვოთ შეცდომა და უნდა მოძებნოთ სწორი ვარიანტები, სწორი პასუხები. Ასევე ერთ-ერთი დავალების ტიპი გახლავთ სასკოლო პროექტი, რომელშიც თქვენ უნდა შეეცადოთ რომ პრობლემა აღწეროთ, სიტუაცია გაანალიზოთ და გადაჭრის გზები მოძებნოთ. Ასევე
არის წარმოდგენილი ილუსტრაციები, რომლის ანალიზი გევალებათ და ერთ-ერთი დავალების ტიპიც ეს გახლავთ. Argumentirebuli mshjeloba da ratkmaunda tsqaros analiz. Moklet aisti davalebis tipebi ikneba tken sagamotsdo testchi tsarmodgenili. Nu chven nevnela shevetsdebit rom titueuli ai am davalebis tips shevekhot. Sheizleba qvelas ara dgevandeli webinaris parklebshi, magram tandatanobit chven amas ratkmaunda shevtslebt. Da me shevetsdebi chemi mizania zustat rom tken dagekhmarot რომ ეს დავალების ტიპები გაიაზროთ თუ როგორი მოთხოვნებია, როგორ უნდა მიუდგეთ ამა თუ იმ დავალების შესრულებას. დღევანდელი ვებინარის თემებიც მინდა რომ წარმოგიდგინოთ. სხვათაშორის ცოტა რთულ თემებს შევეჭიდეთ, მაგრამ მე ჩავთვალე, რომ ვინაიდან ჩვენ სამოქალაქო განათლების ვებინარს ვისმენთ ახლა, თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი გადავწყვიტე რომ თქვენ მინდა დაგეწყოთ, დაგენახათ რა არის სახელმწიფო. სწორედ ამიტომ ჩვენი დღევანდელი ვებინარის თემა ძირითადად სახელმწიფოს შესახებ არის, უბრალოდ თემები ასე იქნება ჩაშლილი. რა არის სახელმწიფო? სახელმწიფოს ძირითადი ნიშნები, სახელმწიფოს წარმოშობა. ვიფიქრებთ ახლა რა არის სახელმწიფო? სიკეთე თუ ბოროტება? ასევე განვიხილავთ ზოგიერთ თეორიას სახელმწიფოს წარმოშობის შესახებ, ვისაუბრებთ ხელისუფლების არსსა და მიზანზე და ბოლოს შევხედოთ საქართველოს სახელმწიფო მმართველობის განვითარებას. ასეთი საინტერესო თემები შეგირჩიეთ და ნახოთ, გადავიდეთ ახლა უკვე კონკრეტულად პირველ საკითხზე. პირველი თემა, რომელიც მინდა რომ დავიწყოთ მე და თქვენ ერთად, ეს გახლავთ სახელმწიფო. ალბათ ყველაზე მეტად და ყოველდღიურად ეს ფრაზა გვესმის ჩვენ, ყოველდღე გვესმის სახელმწიფო და ეს ცნება ყოველდღიურ სასაუბრო ენაში ნამდვილად დამკვიდრებული. დღეს რა თქმა უნდა უამრავი სახელმწიფოა მსოფლიო პოლიტიკურ რუკაზე და ნახოთ ახლა რა მნიშვნელობით ვიყენებთ ხოლმე ამ ცნებას. ძალიან ხშირად სახელმწიფოში, როდესაც სახელმწიფოს ახსენებენ ადამიანები, გულისხმობენ ხოლმე რაღაც ადამიანთა დიდ ჯგუფს, დიდი ჯგუფის გაერთიანებას. ხშირად ამ შემთხვევაში სახელმწიფოს იდენტურად თითქოს ცნებებსაც გამოიყენებენ ხოლმე ისეც როგორიც არის ხალხი, საზოგადოება, ქვეყანა. ასევე გულისხმობენ ხოლმე მეორე მნიშვნელობითაც იყენებენ ხოლმე აი ამ ცნებას სახელმწიფოში, გულისხმობენ ხოლმე გარკვეულ ორგანოებსა და ინსტიტუტებს, ინსტიტუციებს, მათი საქმიანობის წესებს. ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ სახელმწიფოს იდენტური ცნება შეიძლება მთავრობა, ხელისუფლება, ადმინისტრაცია გამოვიყენოთ. თუმცა მოდით ახლა დავაზუსტოთ, რომ ქვეყანა როცა ვიძახით ქვეყანას, ხშირად უფრო გეოგრაფიულ ტერიტორიას გულისხმობთ, ნუ ხშირად ასეც იყენებენ აი ამ ტერმინს, თუმცა სახელმწიფო არის სწორედ მისი პოლიტიკური ორგანიზაცია. ეთილე, მაინც რა არის სახელმწიფო? ჩვენ ახლა ძალიან ისეთ შორიდან მოუვარეთ და ვთქვით, რომ ავიცი, გულისხმობთ ხანდახან ქვეყანას როგორც გეოგრაფიულ ტერიტორიას, ხანდახან სახელმწიფოს როგორც მის პოლიტიკურ ორგანიზაციას და მაინც ნახოთ რა ნიშნავს სახელმწიფო და როგორი განმარტება არსებობს დღეს სახელმწიფოს. თანამედროვე გაგებით სახელმწიფო წარმოადგენს გარკვეულ ტერიტორიაზე არსებულ საჯარო ხელისუფლებას, რომელიც ადგენს აღნიშნულ ტერიტორიაზე ცხოვრები ადამიანებისათვის სავალდებულო ქცევის წესებს და შესაბამისი ორგანოების მეშვეობით ახორციელებს თავის სუვერენულ უფლებამოსილებას. რას ახორციელებს? ნახეთ, მე ჩამოგითვალეთ ეს, რომ უზრუნველყოფს კანონის დაცვას, ტერიტორიულ მთლიანობას, იცავს საკუთარ მოქალაქეებს საზოგადოებრივ წესრიგსა და ასე შემდეგ. მოდი კიდევ ერთხელ დავუკვირდეთ, რა ვიგულისხმებთ სახელმწიფოს განმარტებაში და თქვენ მიხვდით, რომ ნახეთ, რაღაცა ტერიტორია ვახსენეთ. მანამდე ჩვენ გამოვყავით და ვთქვით, რომ რა თქმა უნდა,
სახელმწიფოს როდესაც ახსენებენ, ხშირად გულისხმობენ ადამიანთა დიდ ჯგუფს, დიდი ჯგუფის გაერთიანებას, ხო? და ხშირად გვითხოვს, რომ ხალხი, ქვეყანა, საზოგადოება. კი ბატონო, და ნახეთ, კიდევ ერთი ცნება შემოვიტანეთ. საჯარო ხელისუფლებას ახორციელებს სახელმწიფო გარკვეულ ტერიტორიაზე. და ნახეთ, შემოვიდა კიდევ, რომ აქ მცხოვრები ადამიანებისათვის სავალდებულო ქცევის წესები და შესაბამისი ორგანოების მეშვეობით ახორციელებს სწორედ აი ამ უფლებამოსილებას. მოკლედ, ჩვენი განმარტება ბევრად უფრო საინტერესო აღმოჩნდა, ვიდრე დავიწყეთ. ნახოთ, გამოიკვეთა, მე მგონი, სახელმწიფო ძირითადი ნიშნები, სახელმწიფო ძალიან ბევრი ნიშანი აქვს, მაგრამ ჩვენ შევეცდებით დღეს, რომ ძირითადზე ვისაუბროთ, ძირითად ნიშნებზე და სახელმწიფოზე ვერ ვისაუბრებთ ჩვენ და ვერ ვიტყვით, რომ ეს არის სახელმწიფო, თუ არ არის ტერიტორია, მოსახლეობა, ხალხი და სუვერენული უფლება, რომელიც მოხელეების მეშვეობით ხორციელდება. ახლა უკანო გადავიტანოთ ჩვენი განმარტება და კიდევ ერთხელ შევხედოთ, ნახავთ, რომ სახელმწიფო წარმოადგენს სწორედ გარკვეულ ტერიტორიაზე არსებულ საჯარო ხელისუფლებას. აქ მცხოვრები ამ ტერიტორიაზე მცხოვრები ადამიანებისათვის დადგენილი აქვს, ნახეთ, სავალდებულო ქცევის წესები და შესაბამისი ორგანოების მეშვეობით ახორციელებს თავის სუვერენულ უფლებამოსილებას. და გადავიდეთ, ტერიტორია, მოსახლეობა, სუვერენული ხელისუფლება, რომელიც მოხელეების მეშვეობით ხორციელდება. ნახოთ ახლა, რას ნიშნავს ეს ნიშნები. Ну, რა თქმა უნდა, ვიწყებთ ტერიტორიით. ტერიტორია სახელმწიფოს განუყოფელი და ხელშეუხებელი ნიშანია. სახელმწიფო, რომელიც კარგავს ტერიტორიას, აღარ არსებობს როგორც სახელმწიფო. ძალიან მინდოდა, რომ კარგად დაფიქრებულიყავით თქვენ ამ ძირითადი ნიშნის ირგვლივ და ჩვენი დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე თქვენ ხვდებით, რომ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნისთვის, სახელმწიფოს არსებობისთვის, სწორედ იმ ნიშანს, რომელზეც ჩვენ ახლა ვსაუბრობთ. ეს არის ტერიტორია. ნახეთ, განუყოფელი და ხელშეუხებელი ნიშანია. სახელმწიფო, რომელიც კარგავს ტერიტორიას, ის აღარ არსებობს როგორც სახელმწიფო. დავიდეთ მოსახლეობა. მეორე განუყოფელი და მნიშვნელოვანი ნიშანი, რომელიც სახელმწიფოს არსებობაზე მიუთითებს, ეს არის მოსახლეობა. ვინ არის მოსახლეობა? ეს არის ადამიანები, რომლებიც არიან ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ მოცემული სახელმწიფოს ტერიტორიაზე და ძალიან მნიშვნელოვანი, ნახეთ, სიტყვა, რომელიც გამოვიტანე, ემორჩილებიან მას. ანუ ადამიანები, რომლებიც ცხოვრობენ მოცემულ ტერიტორიაზე და სახელმწიფოს ემორჩილებიან ისინი. ანუ ვთქვით, რომ ესეც მეორე მნიშვნელოვანი, აუცილებელი ნიშანი. და მე მინდა, რომ მესამე აუცილებელ ნიშანზე გადავიდეთ, ისე წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ სახელმწიფოს არსებობაზე ვერ ვისაუბრებ, ეს არის სუვერენული ხელისუფლება. სხვანაირად სუვერენიტეტი. რას ნიშნავს ახლა სუვერენიტეტი და რატო ვიძახით, რომ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ისევე როგორც ტერიტორია, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ხალხი, ადამიანები ამ ტერიტორიაზე მაცხოვრებლები. სუვერენიტეტი ნიშნავს სახელმწიფოს დამოუკიდებლობას საშინაო და საგარეო საქმეების წარმოებაში. სუვერენიტეტი სახელმწიფოს თავისუფლების სინონიმია და ნახეთ, როგორი შეჯამება მინდა გაგიკეთოთ, რომ ყველა კომპონენტი ასს კარგავს, თუ სახელმწიფო არ არის სუვერენული. და კიდევ ერთხელ შევხედოთ, ნახოთ, სუვერენიტეტი ჩვენ სახელმწიფოს დამოუკიდებლობასთან გავაიგივეთ, რომ სახელმწიფო დამოუკიდებელია მოცემულ ტერიტორიაზე განკარგოს საშინაო და საგარეო საქმეების, აბსოლუტურად დამოუკიდებელია. სუვერენიტეტი არის სახელმწიფოს თავისუფლების სინონიმი და კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ყველა კომპონენტი ასს კარგავს, თუ სახელმწიფო არ არის სუვერენული. რას ნიშნავს კიდევ განმარტოთ ეს სიტყვა, ბევრჯერ მინდა რომ მიუბრუნდეთ, სუვერენულობა. და სუვერენულობა ნიშნავს თავის ტერიტორიაზე სახელმწიფო ხელისუფლება არის უნივერსალური, ვრცელდება მთელ მოსახლეობაზე და ყველა ორგანიზაციაზე. ნახეთ, სახელმწიფო თავის ხელისუფლებას ახორციელებს აბსოლუტურად მთელ მოსახლეობაზე. დამოუკიდებელია, ხო? წინაზე აღნიშნეთ უკვე ეს.
გადავიდეთ მეორე საკითხზე, რას ნიშნავს სუვერენულობა. სახელმწიფო ხელისუფლება ფლობს მონოპოლიას იძულების საშუალებებზე, როგორიცაა არმია, პოლიცია, ციხეები და ასე შემდეგ. Da bulls, სახელმწიფოს მიერ ძალადობის ფორმები, საშუალებები და პირობები კაცრადაა განსაზღვრული კანონით. Da მე კიდევ ერთხელ მინდა ამ თემაზე შევჩერდე და კიდევ ერთხელ მიუბრუნდე თქვენთან ერთად. Სახელმწიფო ხელისუფლება უნივერსალურია თავის ტერიტორიაზე. Მთელ მოსახლეობაზე ვრცელდება და აბსოლუტურად ყველა ორგანიზაციაზე. Მაგრამ ნახეთ, სახელმწიფო არის ერთადერთი სახელმწიფო ხელისუფლება მომატეთ, რომელიც ფლობს მონოპოლიას, ერთადერთია, ვისაც შეუძლია აიძულოს, ანუ იძულების საშუალებები გამოიყენოს, როგორიც არის არმია, პოლიცია, ციხეები და ასე შემდეგ. Თუმცა ნახეთ, სახელმწიფოს მიერ ძალადობის ფორმები, საშუალებები და პირობები ძალიან კაცრად არის განსაზღვრული კანონით. აი ეს ძირითადი ნიშნებია, რომლის გარეშეც ჩვენ სახელმწიფოს არსებობაზე ვერ ვილაპარაკებთ. Მე დაპირდი თქვენ, რომ აუცილებლად ჩვენი თეორიული მასალის გვერდით და პარალელურად განვიხილავდით დავალების გარკვეულ ტიპებს და ვნახავდით, როგორი ტიპის კითხვები შეიძლება შეგხვდეთ ამა თუ იმ თემასთან დაკავშირებით. Და ნახეთ, ჩვენ ახლა მივადექით უკვე იმას, რომ რაღაცა ჩვენ გავიარეთ, რაღაცა გარკვეულ ნაწილს შევეხეთ ჩვენი დღევანდელი ვებინარის და ნახოთ დავალების ტიპები. Ну, პირველ რიგში მე თქვენ მოგიტანეთ, სწორედ არჩევით ბოლოიანი, ანუ 4 სავარაუდო პასუხი რომ აქვს ასეთი ტიპის კითხვა და ნახოთ, წავიკითხოთ პირველი ასეთი საკითხი. Ქვემოთ მოყვანილი მსჯელობიდან რომელია მართებული? Ანუ თქვენ ხშირად შეგხვდებათ ტესტებში ისეთი საკითხი, სადაც წერია რომ აბა რომელია მართებული? Ან არ არის მართებული. Თქვენ ძალიან კარგად უნდა მიაქციოთ ყურადღება თუ რა გაქვთ კითხვაში გამოტანილი. Ხშირად მოსდით ხოლმე აბიტურიენტებს შეცდომა, როდესაც გონიათ რომ აი მართებულს ეკითხებიან რომელია სწორი ვარიანტი, ანუ როგორ თქვენ ხართ თქვა ძირითადად მიჩეული ასეთ ტიპის დავალებებზე მუშაობისას. არ მეგობრებო, თქვენ შეიძლება შეგხვდეთ და მე მექნება ესეთი ტიპის კითხვებით, რომელი არ არის მართებული, ასეთი შეიძლება შეგხვდეთ. ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა წაიკითხოთ პირობა, იმიტომ რომ სამოქალაქო განათლების საკითხების გაკეთება, შესრულება აი ამ საკმაოდ საინტერესო, მაგრამ რთული ტესტის დაფიქრებას მოითხოვს. ამიტომ კიდევ ერთხელ მიუბრუნდით იმას, რომ ძალიან დაკვირვებით უნდა წაიკითხოთ დავალების პირობა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვეკითხებია, რომ აი 4 მსჯელობა მოყვანილი, რომელია სწორი, ანუ რომელია მართებული. კი წავიკითხოთ ახლა პირველი. სახელმწიფო სუვერენიტეტი ნიშნავს ხელისუფლების ერთსულოვნებას, ქვეყნის სრულ დამოკიდებულებას განვითარებულ ქვეყნებზე. Მე შევეცდები, რომ ბევრი დრო რომ არ დავკარგოთ, სადაგზა მიუყვეთ და თითოეული გავიაროთ შინაარსობრივად. თუ კი მე მსჯელობის მართებულობას მიკითხებიან, მაშინ მე ეს აბსოლუტურად უნდა გამოვრიცხო, არც უნდა ვიფიქრო ამაზე, იმიტომ რომ მე ვუბნებია, რომ სუვერენიტეტი არის სრული დამოკიდებულება რომელიღაცა უფრო მაგარას, თქვათ, განვითარებულ ქვეყანას. ეს უნდა გამოირიცხოს. ამაზე არც კი გავჩერდებით, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ სუვერენიტეტი ეს არის სრული დამოუკიდებლობა ხელისუფლების. ბეზე გადავიდეთ. სახელმწიფო სუვერენიტეტი ნიშნავს ხელისუფლების უზენაესობას, სახელმწიფო სრულ დამოუკიდებლობას შიდა საქმიანობაში და საგარეო ურთიერთობებში. მე ცოტა სხვანაირად მინდოდა გამეკეთებინა ეს არის სწორი პასუხი. მე მგონი მივხვდით, რომ ხელისუფლების სრული უზენაესობა, სრული დამოუკიდებლობა, როგორც საშინაო საქმეებში, ასე საგარეოში. მოდით ეს მოვინიშნოთ, ვთქვათ, რომ ეს არის სწორი პასუხი, უბრალოდ აუცილებლად იქნება ისეთი სავარაუდო პასუხები, რომელიც ცალსახადრო შეცდომა და ამიტომ გირჩევთ, რომ ხშირად დაუკოდეთ, თუმცა დიდი ეს დავალებები გექნება შესასრულებელი გამორიცხვის მეთოდით. ანუ ის იმას დაფიქრებაც არ ღირთ და ხო, იმიტომ რომ ჩვენაც გავიარეთ ქვეყნის სრულ დამოკიდებულებას, ეს ძალიან დიდი შეცდომა იყო და ამიტომ ამაზე აღარ გავჩერდებით. მოდი აბა გევნახოთ. სახელმწიფო სუვერენიტეტი ნიშნავს ხელისუფლების ერთსულოვნებას, სასამართლოს დამოუკიდებლობას და პლურალისტური გარემოს შექმნას.
მოკლედ ესეც არ არის სწორი, იმიტომ რომ ხელისუფლების ერთგულოვნებაზე არ იყო აქ საუბარი, ხო? ჩვენ დასაუბარია რამდენად ეს ნიშნავს აბსოლუტურ დამოუკიდებლობას, ხო, ხელისუფლების. და ბოლოს, სახელმწიფო სუვერენიტეტი ნიშნავს ერთგულოვნებას საშინაო და საგარეო პოლიტიკის განხორციელებაში. აქ ჩვენ ესეც უნდა გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ ერთგულოვნება არა. ჩვენ ვთქვით, რომ ეს არის სრული დამოუკიდებლობა, ხო? Da, aj nachet, sruli damu ukidebloba, sruli khelisuflebi zgan marteba, suverenitetis zgan marteba, tu da ukurdabit nachet, suverenitet inichnavs, rom sakhelmtsipo თავის ინსტიტუციებით სრული დამოუკიდებლობით სარგებლობს და განკარგავს თავის ტერიტორიაზე საშინაო და საგარეო საქმეებს. მოკლედ, გავაკეთეთ ეს ერთი, ასე ვთქვათ, არჩევით ბოლოიანი კითხვა და გადავიდეთ ჩვენ მეორე თემაზე. იმიტომ რომ მე გითხარით, რომ ჩვენ რამდენიმე თემა გვქონდა დღეს გასავლელი, რამდენიმე თემაზე ვართ უფრო სწორად შეჯერებული და დავიწყოთ სახელმწიფოს წარმოშობა. Ale zainteresuje się sakietki, bo to jest człowiek, wicep saubas, da rudis gaczna sachancipo, rudis gaczna pirweli. A jest i gaertiane bebi, adamiane bis, bo ma saczuje nuda ucodo tuka organizabuli gaertiane. Esari dalej zainteresuje kitwa, da. Ja to ta historia się wymogzała, tym drami zgarę się czuję werga wywlit, kitk mi zwercer temas, kolaperium da dał kawsirot historią kontekstat. Zachęcam się po rogu z politykuri organizacja, da chlubit chutia, ta sytuacja jest ingaczna. Dres tylko inwerski czarmogit geniat, zachęcam się po zgarę się cholę, bajmy to mną, se arisuke, czujeni mucchopa, regamic aze, da, merogot z pirweli slajdy gamogitanet, dres zachęcam się po soplioši, celian biobi zachęcam się po adam, soplio politykuri, rukis, kamotane szewica de pirweli. Ჩვენ ვერ წარმოგვდგენიათ თანამედროვე ადამიანს სახელმწიფოს გარეშე ცხოვრება როგორია, თუმცა კაცობრიობა თავისი ისტორიის დიდი ნაწილი სახელმწიფოს არსებობის გარეშე გაატარა. Და კიდევ ერთხელ შევეხოთ, რომ სახელმწიფო როგორც პოლიტიკური ორგანიზაცია დაახლოებით 5000 წლის წინ გაჩნდა, 6-5000 წლის წინ. Და რა იყო ეს სახელმწიფოს წარმოშობა, როგორ მოხდა? Და მიაქციეთ ყურადღება, რომ სახელმწიფოს წარმოშობა საზოგადოების ბუნებრივი განვითარების შედეგია, აი ბუნებრივად ადამიანთა ერთობა, ბუნებრივად საზოგადოება განვითარდა ისე, რომ სახელმწიფოს წარმოშობა სწორედ მისი ბუნებრივი განვითარების შედეგია. სხვანაირად ტერმინსაც უწოდებენ ამას, სახელმწიფოს წარმოშობას პოლიტოგენეზი ეწოდება. Ანუ ნახეთ, პოლიტიკური ორგანიზაცია ზემოთ გამოვიტანე ეს სიტყვა, ხო, პოლიტოგენეზი, ანუ სახელმწიფო წარმოშობას ხშირად აი ასეთი სიტყვითაც კი მოიხსენიებენ, ესეთი ტერმინიც. მე თქვენ მოგიტანეთ ცნობილი ბერძენი ფილოსოფოსის არისტოტელეს გამონათქვამები და იცით თქვენ, რომ ძველი ბერძნები ძალიან ბევრს ფიქრობდნენ სწორედ სახელმწიფოზე, სახელმწიფოს მოწყობაზე, ადამიანისა და სახელმწიფოს ურთიერთობაზე და მე მინდა რომ ეს საკვანძო ესეთი გამონათქვამები არისტოტელესი მე თქვენ მოგიტანით. Და ძველი ბერძენი ფილოსოფოსი არისტოტელე თვლიდა, რომ სახელმწიფოში ცხოვრება ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა, ანუ ბუნებრივად ადამიანი ისტრაფის იქითკენ უნდა იცხოვროს მოწესრიგებულ გარემოში, რომელსაც სახელმწიფო ეწოდება. Ესე იგი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სახელმწიფოში ცხოვრება ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობა, არისტოტელეს მიხედვით. არისტოტელემ კიდე სხვა კითხვებიც დასვადა, სხვა კითხვებზე შეეცადა პასუხის გაცემას, კითხვა დასვადა, საერთოდ ვინ არის ადამიანი? Ხო? Და ესეთი მეორე ცნობილი ესეთი შეხედულება არისტოტელესი მოგიტანეთ მე თქვენ, რომ ადამიანი ბუნებით პოლიტიკური ცხოველია. Ხეთ ისევ პოლიტიკა გამოვიტანეთ, პოლიტოგენეზი, ადამიანი ბუნებით პოლიტიკური ცხოველია და არისტოტელე თვლის, რომ ესაა ადამიანის ბუნება. ესაა ის, რაც განასხვავებს მას სხვა არსებულისგან. Ну, რა თქმა უნდა, სხვა სამყაროსგან ცხოველთა თუ და ასე შემდეგ. Მოკლედ, არისტოტელე თვლის, რომ ადამიანი ბუნებით არის ასეთი, ის სწრაფის ამისკენ და ეს არის მისი განსხვავება ყველა სხვა ცოცხალი ორგანიზმისგან. Ჩემთვის ძალიან საყვარელი ინგლისელი ფილოსოფოსები მინდა გაგაცნოთ, თომას ჰობსი და ჯონ ლოკი.
ჩვენ კიდევ ბევრჯერ თურქიში ხვდებით, თუ კიდევ შევიხებით თომას ჰობსს და ჯონ ლოკს და ამ შემთხვევაში მოდით მათი ცნობილი ასე ვთქვათ იდეა წარმოვადგენით, რომ ადამიანი ცხოვრობს კანონით მოწესრიგებულ გარემოში. ხოლო ცხოველი უკანონობაში, ველურ ყოფაში, სადაც არის ომი, ყველასი ყველას წინააღმდეგ. Da, ალბათ თქვენ ძალიან ხშირად გაგიგონიათ, რომ მიქცევიო ხო რაღაც ესე ცხოველივითო ხო, იბრძვიო ასეთი მეთოდებითო, არა? იმიტომ რომ ადამიანის არსებობა დიდი დროიდან მოყოლებულია რა, უკვე ჩვენ ვისაუბრეთ, რომ 6-5000 წლის წინ გაჩნდა პირველი სახელმწიფოები დედამიწაზე. ადამიანი შეეცადა, რომ რაღაცა კანონებით დალაგებულ, კანონებით მოწესრიგებულ გარემოში ეცხოვრა. მაშინ როცა როგორ ცხოვრობს ცხოველები, ცხოველთა ბუნება როგორია, როდესაც ისინი იბრძვიან ყველანი ყველას წინააღმდეგ, ანუ უკანონო ყოფა და უკანონო ყოფას ჰობსი და ლოკი უწოდებენ სწორედ ველურ ყოფას. მოდით ახლა ჩვენ არისტოტელეს ცნობილი ფილოსოფიური ნაშრომიდან, რომელსაც პოლიტიკა ეწოდება, ერთი ამონარიდი წავიკითხოთ, გავეცნოთ და შევეცადოთ, რომ მე შეიძლება გითხრათ რაღაცაზე პასუხი, მაგრამ თქვენ ამ ვებინარიდან მე გიტოვებთ იმასაც, რომ თქვენც იფიქროთ და თქვენც საინტერესო დიები მოგივიდეთ აი ამ ნაშრომების გაცნობის შემდეგ და ვიფიქროთ სახელმწიფოზე, ვიფიქროთ მის წარმოშობაზე და ვიფიქროთ ადამიანისა და სახელმწიფოს ურთიერთობაზე. ნახეთ, რა სიძახის არისტოტელე თავის პოლიტიკაში. სახელმწიფო ბუნებრივი მოვლენა და ადამიანი პოლიტიკური არსება. ხოლო ვინ სახელმწიფოს გარეთ იმყოფება თავისი სურვილით და არა შემთხვევით, ის ან ცუდი ადამიანია, ან ადამიანზე მაღლა მდგომი. როგორც ჰომეროსი ამბობს, გაკიცხვით, ის იყო ბოგანო, კანონგარეშე და უსახლკარო. ასეთი ადამიანი ომის მოყვარეც არის და ისე არსებობს, როგორც განმარტოებული პაიკი სათამაშო დაფაზე. მეგობრებო, მე თქვენ გაკვეთილის დასაწყისში გითხარით, რომ ძალიან ბევრი ტიპის დავალება თქვენ საგამოცდო წესში, ბევრი საკმაოდ მრავალფეროვანი. Da, მეხლა ავწერ და შევეცდები, რომ ამ სლაიდზე ვიმუშაოთ. დავალების ტიპები. ნახეთ, ჩვენ ერთი ტიპის დავალება გავიარეთ, ეს იყო დავალება არჩევითი პასუხები და აქ თქვენ გაქვთ წყაროს ანალიზი. არგუმენტირებული მსჯელობა, ხო, რაღაც ილუსტრაციის ანალიზი. ამ შემთხვევაში მე ერთ-ერთი ეროვნული გამოცდის ყველა ჩემი დავალება არის ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტებიდან ამოღებული. ამ შემთხვევაში აი ეს ბოლო წყაროს ანალიზი დაიმახსოვრეთ, რომ რამდენიმე წყარო იქნებათ ერთად და რომელსაც რაღაცა შეჯამება და ერთიანი ანალიზი უნდა გაუკეთოთ. მე დღეს შევეცადე, რომ ეს ნაწილი ამომეღო აი ამ ცნობილი წყაროს ანალიზიდან და ცალკე გამოგიტანეთ სწორედ ეს არისტოტელეს პოლიტიკიდან ერთ-ერთი ნაწყვეტი. აი ეს არის ერთ-ერთი წყარო, რომლის ირგვლივას თქვენ კითხვა გექნებათ დასმული. ანუ ასეთი ტიპის დავალებებს უნდა გაართვათ თავი ერთიანი ეროვნული გამოცდების დროს. ნახეთ, ტექსტი გაქვთ მოცემული, მითითებულია ვის ეკუთვნის ეს ცნობილი ნაშრომი, არისტოტელეს პოლიტიკიდან არის ამოღებული და ორი კითხვა არის ამ თემასთან დაკავშირებით. ნახეთ, რატომ შეიძლება ადამიანს უწოდოთ პოლიტიკური არსება და რატომ აიგივებს არისტოტელე სახელმწიფოს გარეთ მდგომ ადამიანს ომის მოყვარულთან. აი ეს საინტერესო კითხვები აქვს და თან საინტერესო ტექსტია. მოდი პირველ რიგში, როგორ უნდა გავართოთ თავი ასეთი ტიპის დავალებებს? რა თქმა უნდა, ცოდნაც გჭირდება და რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევძლოთ, რომ ანალიზით მოვახდინოთ, ვისი თქმა უნდა და ამით არისტოტელეს. და მე ყოველად არ მოვაყოლე ეს ციტატა, მას შემდეგ ეს ტექსტი, ეს წყარო და ნამუნარიდი, თქვენ მანამდე გაგაცანით
Aristoteles სხვა მოსაზრებებით. პრინციპში ეს ამას ამთლიანებს, მაგრამ არის მოსაზრებები. ნახეთ, ბუნებრივი მოვლენა. პირველ რიგში არისტოტელე იძახის გავშიფროთ, დავშალოთ ტექსტი და ვიფიქროთ, როგორ უნდა გამოვიტანოთ დასკვნები, როგორ უნდა გავცეთ სწორად პასუხი ჩვენ კითხვებს. Სახელმწიფო არის ბუნებრივი მოვლენა. იმიტომ რომ ნახეთ არისტოტელე თვლის რომ თვითონ ადამიანის ბუნება ასეთი, რომ მას უნდა საზოგადოებაში ცხოვრება, მოწესრიგებულ საზოგადოებაში ცხოვრება და ადამიანი ბუნებით მიისწრაფის. მაშინ რა გამოდის თუ კი მე არ მინდა ასეთ მოწესრიგებულ საზოგადოებაში თუ პოლიტიკურ სისტემაში ასე ვთქვათ ცხოვრება სახელმწიფოში გამოდის რომ მე ვეწინააღმდეგები ბუნებრივ ბუნებრიობას ხო ადამიანისა და საზოგადოების. და კიდევ ერთი ის თვლის რომ არისტოტელე რომ არ არის ეს კარგი ადამიანი. იმიტომ რომ ის განზედგება აი ამ საზოგადოებისგან, ის არ ემორჩილება არც ბუნებრივ მისწრაფებას ადამიანის და არც მოწესრიგებულ გარემოს, რომელშიც ადამიანები ცხოვრობენ. ჰომეროსი სიტყვები მოყავს მას და იცით რომ ჰომეროსი ძველი ბერძენი მწერალი გახლავთ რომ ეს ადამიანი კანონგარეშეო უსახკარო თვლის ბოგანობლად მაწანწალად ხო კანონგარეშე და უსახკარო და ის თვლის რომ კანონგარეშე ადამიანი აღარ არის უკვე ადამიანი, აღარ არის ის პოლიტიკური არსება და საზოგადოებისგან არის განცალკევებული. და კითხვა არის, რომ რატომ უწოდე აიგივებს რომ სახელმწიფოს გარეთგომ ადამიანს ომის მოყარულთან. თუ კი არისტოტელე იძახის, რომ ეს არის ბუნებრივი მოვლენა და ადამიანთა საზოგადოება, თქვა გაერთიანება სახელმწიფო არის კანონებით მოწესრიგებული, ხო? მაშინ გამოდის, რომ ეს ადამიანი არ ცნობს აი ამ კანონებს, ის უპირისპირდება აი ამ ბუნებრივ საზოგადოებას. ანუ კანონით მართულ საზოგადოებას. კიდევ ერთი ტექსტი გამოგიტანეთ მე თქვენ, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ადამიანის, ფილოსოფოსის მაქს ვებერის. პოლიტიკა როგორც მოწოდება. Ну, а в შემთხვევაში ესეც ეროვნული გამოცდის ტესტიდან ამოვიღე რა თქმა უნდა თქვენთან, თქვენთვის და ტექსტი გაქვთ. ესეც არის ეგრეთ წოდებული არჩევით ბოლოიანი კითხვა. მართალია ტექსტი დიდია, მაგრამ ნახეთ ერთი სტორი პასუხი უნდა მოძებნო. შესაბამისად, ასეთი ტიპის კითხვები ბევრია, რომ საკმაოდ დიდია წასაკითხი, გასაანალიზებელი და შემდეგ არჩევით ბოლოიანი კითხვა მოსდევს. დავიწყოთ მოდით აი ამ ჩვენი ნაშრომის წაკითხვა, ჩვენი დავალების უბრალოდ წაკითხვა და ვნახოთ რას წერს მაქს ვებერი, რას იძახის. რა არის ნიშნავს პოლიტიკა როგორც მოწოდება. ისეთი სოციალური კავშირები რომ არსებობდეს, რომლებისთვისაც ძალადობა როგორც საშუალება უცხო იქნებოდა, მაშინ ცნება სახელმწიფო არ იარსებებდა. მაშინ დადგებოდა ის, რასაც ამ განსაკუთრებული მნიშვნელობით ანარქია შეიძლება უწოდოთ. ძალადობა ბუნებრივია, არ არის სახელმწიფოს ნორმალური თუ ერთადერთი საშუალება. ამაზე საუბარი ზედმეტია. თუმცა მისთვის სპეციფიკური. სწორედ დღეს არის სახელმწიფოს დამოკიდებულება ძალადობასთან განსაკუთრებით სპეციფიკური. წარსულში ყველა კავშირი გვაროვნულით დაწყებული ფიზიკურ ძალადობას როგორც ძალიან ნორმალურ საშუალებად აღიარებდნენ. ამის საპირისპირო დღეს ჩვენ უნდა ვთქვათ, სახელმწიფო არის ადამიანთა ის ერთობა, რომელიც განსაზღვრული ტერიტორიის შიგნით, ეს ტერიტორიაც მის ნიშანთვისებებს ეკუთვნის, პრეტენზიას აცხადებს ფიზიკური ძალადობის ლეგიტიმურ მონოპოლიაზე. ვინაიდან დღევანდელობისათვის დამახასიათებელია რომ ყველა სხვა ერთობასა თუ კერძო პირს ფიზიკური ძალადობის უფლება მხოლოდ იმდენად ეძლევა, რამდენადაც ამას სახელმწიფო უშვებს. და ბოლოს ნახეთ, ის არის ძალადობის უფლების ერთადერთი წყარო. სადაჟორის მაქს ვებერი ცდილობდა რომ სახელმწიფოს განმარტების ისეული ვარიანტი შეექმნა და სადაჟორის ძალიან ბევრი მეცნიერი იზიარებს სწორედ დღეს მაქს ვებერის სახელმწიფოს განმარტებას და იგივე სიძახის მაქს ვებერი რომ ეს არის ტერიტორია ხალხი და რომ მხოლოდ სახელმწიფოს აქვს მონოპოლიური უფლება განახორციელოს თქვათ დასჯა და რაც მიგითხარით ხო განმარტებაში გითხარით რომ მას აქვს უფლება ერთადერთი
Ну, შეიძლება ითქვას დაავადებისაც. Ანუ ის არის დაავადების უფლების ერთადერთი წყარო. Და ნახეთ, ბოლოდან რომ აუყვეთ, რომ მხოლოდ ყველა სხვა ერთობას თუ კერძო პირს ფიზიკური დაავადების უფლება მხოლოდ იმდენად ეძლევა, რამდენადაც ამას სახელმწიფო უშვებს. Ძალიან ბევრი საინტერესო აზრი აქვს, უბრალოდ ამონარიც აქვს კონკრეტული დავალება, კითხვებზე პასუხი ან არჩევით ბოლოიანი კითხვა, თუმცა ჩვენ მერე კიდევ სხვა თემებს გავავლეთ, მე აქეთ მოუბრუნდები იგივე ანარქიაზე, სახელმწიფოს შესახებ კიდევ ბევრ რამეს ამოვიკითხავთ ამაში, ხო? მოდი ნახოთ ახლა როგორ გავიგეთ ეს წყარო, რომელი მსჯელობაა აქ მართებული. ნახეთ, ძალადობის გამოყენება არ არის სახელმწიფოსთვის ნორმალური მოვლენა, ვინაიდან ის უნდა ზრუნავდეს მოქალაქეებს. მოკლედ, პირველი გვეუბნება, რომ ძალადობის გამოყენება სახელმწიფოს მხრიდან არ არის ნორმალური მოვლენა. იმიტომ რომ თუ კი სახელმწიფო იქნება ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის, მაშინ ის არ უნდა ძალადობდეს მასზე. ცალსახად ეს არ არის ასე, იმიტომ რომ ჩვენ ვიძახით, რომ დიახ, სახელმწიფოს აქვს გარკვეული ლეგიტიმური უფლება, ნახე, ის აცხადებს პრეტენზიას ძალადობის ლეგიტიმურ მონოპოლიას. მონოპოლია ნიშნავს, რომ მხოლოდ მას აქვს უფლება. მხოლოდ სახელმწიფოს აქვს უფლება გამოიყენოს ძალადობა, ხო? იმიტომ რომ ნახეთ, ადით ზემოთ და დააკვირდით. ისეთი რომ იყოს სოციალური კავშირი, რომელიცაც არ იქნება დამახასიათებელი ძალადობა, მაშინ არც სახელმწიფოს არსებობა იქნებოდა საჭირო და არც ის უფლებები, რაც სახელმწიფოს ანიჭებს მონოპოლიურ უფლებას ძალადო გამოიყენოს ძალადობის საშუალებით. და დაიცვას ასე ეს ხალხი და სახელმწიფო ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა. ისე რომ ძალადობის გამოყენება არ არის სახელმწიფოსთვის ნორმალური მოვლენა, ვინაიდან ის უნდა ზრუნავდეს მოქალაქეებზე, ეს მოდით ცალსახად გამოვიცხოთ. წავიდეთ ახლა მეორე ბეგან ვიხილოთ. წარსულში ძალადობაზე მონოპოლიას მხოლოდ ერთეული პიროვნებები ფლობდნენ, რაც ბუნებრივად ქმნიდა საზოგადოებაში იერარქიებს. ეხლა ამ ტექსტიდან ეს ნამდვილად არ გამომდინარეობს, რომ წარსულში პიროვნებები ფლობდნენ, კი ბატონო, ფლობდნენ მონოპოლიას, ხშირად ჰქონიათ თქვათ მონარქებს, იმპერატორებს და ასე შემდეგ, რაც ბუნებრივად ქმნიდა საზოგადოებაში იერარქიებს. ტექსტის მიხედვით ეს ნამდვილად არ გამომდინარეობს და მოდით ვნახოთ D ვარიანტი. ანარქია არის მდგომარეობა, როდესაც სხვადასხვა ჯგუფი სახელმწიფოსგან იღებს ძალადობის უფლებას და იყენებს მას საკუთარი მიზნების მისაღწევად. რა თქმა უნდა, ესეც არ გამომდინარეობს ტექსტიდან. ანარქია სხვა კონტექსტში აქ გამოყენებული, რომ მაშინ შეიძლება იმ უნივერსალურ და განსაკუთრებულ მოვლენას ანარქია შეიძლება უწოდოთ, იმიტომ რომ იმდენად არ იყოს სოციალური კავშირები ისეთი, რომელიც დამახასიათებელი იქნება ძალადობა, რომ არც კი დაგჭირდებოდა სახელმწიფო. Ну, აი ამ კონტექსტშია ანარქია გამოყენებული. რა თქმა უნდა, ესეც არ არის ტექსტიდან გამომდინარე და ბოლოს მივადგით იმ პასუხს, რომელიც მართებულია ტექსტიდან გამომდინარე. ტექსტიდან გამომდინარე, სახელმწიფოში მხოლოდ იმ ჯგუფებს აქვს ძალადობის უფლება, ვისაც ეს უფლება სახელმწიფო მიანიჭა. და თუკი ჩვენ დაუბრუნდებით სწორედ სახელმწიფოს განმარტებას, იქ ჩვენ ძალიან კარგად და ნათლად გვქონდა. ნახეთ, სუვერენულობა ნიშნავს, რომ ხელისუფლება ფლობს მონოპოლიას იძულების საშუალებებზე. მონოპოლია ნიშნავს, რომ მხოლოდ სახელმწიფოს აქვს უფლება გამოიყენოს იძულების საშუალებები, არმია, პოლიცია, ციხეები და ასე შემდეგ, მაგრამ იქვეა განმარტებული, რომ სახელმწიფოს მიერ ძალადობის ფორმები, საშუალებები, პირობები მკაცრად განისაზღვრება კანონით. და თუკი ჩვენ ამას ჩავხედავთ, ნახავთ, რომ ნახეთ, სახელმწიფო ყველა სხვა ერთობასა თუ კერძო პირს ფიზიკური ძალადობის უფლებას მხოლოდ იმდენად აძლევს, ეძლევა ფიზიკური პირს ძალადობის უფლება, რამდენადაც ამას სახელმწიფო დაუშვებს. იმიტომ რომ მხოლოდ სახელმწიფოს აქვს ძალადობის უფლების წყალებში ეს ჩაწერილი ერთადერთი უფლება, ანუ წყარო. დღეს ჩვენ ვიძახით, რომ სახელმწიფო ეს არის აუცილებელი მოვლენა ადამიანების ცხოვრებაში და დღეს ჩვენ ვიძახით, რომ სახელმწიფოს გარეშე ვეც კი წარმოგვიდგენია არსებობა, თუმცა გითხარით, რომ სულ რაღაც 5000 წელზე მეტი, ცოტა მეტი ითვლის სახელმწიფოს არსებობა.
Apatridizmi nishnavs sakhmelpos ararsebobas da zalyan ise tulian rom aranormaluri mouvlenaa es da apatridizmi anu sakhmelpos ararsebobba iqvebs konfliktebs და პიროვნების სამართლებრივ დაუცველობას. ალბათ ძალიან ბევრი სავარჯიშო ექნებოდა თქვენ აკეთებული სამოქალაქო განათლების გაკვეთილებზე, როდესაც ერთდღეს წარმოიდგენდით თქვენ თავს, რომ მაგალითად დარჩით უკაცრიელ კუნძულზე, სადაც არ არიან უფროსები და როგორი იქნებოდა თქვენი ცხოვრება უკაცრიელ კუნძულზე, როგორ დაიცავდით საკუთარ უფლებებს, ხო არ დაჩაგრავდით სხვას, ან ხო არ დაჩაგრავდნენ თქვენ სხვები და ნახეთ სახელმწიფოს არარსებობა, ანუ წესების, კანონების, შეთანხმებული წესების არარსებობა, ეს მიჩნეულია, რომ ეს არის არანორმალური მოვლენა, რომელიც კონფლიქტებისა და პიროვნების წარმოშობას და პიროვნების სამართლებრივ დაუცველობას იწვევს. Კიდევ ერთი ესეთი ტესტი მინდა გამოგიტანოთ. პოლიტიკურ მეცნიერებაში, ანუ არჩევით ბოლომიანი კითხვა, საზოგადოების როგორ მდგომარეობას ეწოდება ბუნებითი მდგომარეობა. ბუნებითი მდგომარეობა. ნახეთ, დაუკვირდით, როგორია მისი ბუნებრივი, ანუ ბუნებითი მდგომარეობა. ბუნებასთან ჰარმონიული თანაცხოვრება. Ну, ეხლა ეს ჰარმონიული თანაცხოვრება დღეს ნიშნავს, რომ ადამიანი ბუნების განუყოფელი ნაწილია, მაგრამ ეს უფრო სხვა რამეზე მეტყველებს, ხო, ანუ ფიზიკური განუყოფელი ნაწილია, თქვენ ხედავთ, რომ ადამიანი ჰარმონიულად უნდა იყოს ბუნებასთან, ზედმეტად არ უნდა ჩაერიოს, თორემ ბუნება ძალიან გაუბრაზდება, ხო? ანუ ადამიანი ბუნებასთან თანაზიარია. B. მოქალაქეთა დაუმორჩილებლობას ნიშნავს სახელმწიფო კანონებისადმი. ჩვენ ეს ასოდა არ შეხვედრია, რომ თქვა ეს ბუნებრივი მდგომარეობა ადამიანისა, რომ არ დაემორჩილოს სახელმწიფოს კანონებს. იცით რა არის ჩვენი ხო კიდე გავივლით ბევრ საინტერესო თემას, სადაც ვნახავთ, რომ სწორედ მოქალაქეებმა, ადამიანებმა მოინდომეს, რომ კანონები ყოფილიყო, სიამოვნებით დაემორჩილებოდნენ, თუნდაც ყოფილიყო რთული შესასრულებელი, იმიტომ რომ უფრო დაცულად იქცნობდნენ თავს. გ. ბუნებრივი რესურსების მიმართ მოუფრთხილებელ დამოკიდებულებას. Ну, რა თქმა უნდა, არც ეს არ არის სწორი, აბსოლუტურად უნდა გამოვრიცხოთ ეს და დე მივადექით იმას, თუ რა არის პოლიტიკურ მეცნიერებაში საზოგადოების როგორ მდგომარეობას ეწოდება ბუნებრივი მდგომარეობა. ნახეთ, იმ კანონების არსებობა, რომლის საფუძველზე წყალიბდება პოლიტიკური ერთობა. Და ჩვენ კიდევ ერთხელ უკანონდა დავბრუნდეთ. როდესაც არისტოტელეს შევეხეთ და ვთქვით, რომ საზოგადოებაში ცხოვრება ადამიანის ბუნებრივი მდგომარეობაა, თქვა არისტოტელემ და ადამიანზე თქვა, რომ ის ბუნებით პოლიტიკური ცხოველია და ესაა მისი ბუნება, რაც ყველა სხვა არსებულისგან ადამიანს განასხვავებს. Და მოდით მიუბრუნდეთ ისე ჩვენს პრეზენტაციას. Და ვნახოთ, რომ პოლიტიკურ მეცნიერებაში სწორედ ბუნებითი მდგომარეობა იმ კანონების არსებობაზე მეტყველებს, რომლის საფუძველზე სწორედ ჩამოყალიბდა პოლიტიკური ერთობები. კეთილი. ერთიც გავიაროთ ახლა ჩვენ, ეს გახლავთ ჯონ ლოკი. რომ ეს არის ამონარიდი მეორე ტრაქტატიდან სამოქალაქო მართლობას და მოდით ნახოთ რას წერს ჯონ ლოკი. ნახეთ, ადამიანის თავისუფლება საზოგადოებაში ისაა, რომ არ დაემორჩილოს სხვა საკანონმდებლო ძალაუფლებას. გარდა იმისა, რაც სახელმწიფოში თანხმობით მიიღება. ანუ ჯონ ლოკი იძახის, რომ ადამიანი თავისუფალ საზოგადოების თავისუფალი საზოგადოება. ძალიან საინტერესო ტექსტებია, ყველა სიტყვას მერე კიდევ ერთხელ გავევლით ჩვენ, როდესაც ბევრი თემა დაგვიგროვდება, უკეთ გააზრებას ვისწავლით კიდევ აი ამ თემების და ბევრ სხვა საინტერესო საკითხს შემოვუშვებთ. ადამიანის თავისუფლება საზოგადოებაში ისაა, რომ არ უნდა დაემორჩილოს არავის არანაირ კანონს. გარდა იმისა, რაც სახელმწიფოში თანხმობით მიიღეს. თანხმობით მიღებაში ანუ ყველა სურს ეს, ანუ შეთანხმნენ და ზოგადად სახელმწიფოში ხდება შეთანხმება იმისა, თუ როგორ უნდა მოეწყოს ეს საზოგადოება. გაგრძელებთ, არ დაემორჩილოს ასევე რაიმე ნებას, ან შეიზღუდოს რაიმე კანონით, გარდა იმისა, რასაც კანონმდებელი მიიღებს მისდამი გამოცხადებული ნდობის ფარგლებში. მასშტაბამდე თავისუფლება არ არის ის, რასაც სერ რობერტ ფილმერი გვეუბნება. ნახეთ, რას გვეუბნება რობერტ ფილმერიო და თვლის ჯონ ლოკი, რომ ეს არ არის თავისუფლება.
თავისუფლება ყველა მაკეთოსის, რაც მას მოესურვება. Იცხოვროს როგორც ესიამოვნება და არ შეიზღუდოს რაიმე კანონებით. Ანუ ეს არ არის თავისუფლებაო. Ნახეთ, პირიქით, ჯონ ლოკი ეძახის, რომ რამეთ ხელისუფლების პირობებში ცხოვრები ადამიანების თავისუფლება მდგომარეობს იმაში, რომ არსებობდეს მოქმედი სახელმძღვანელო წესები, რაც საზოგადოების ყველა წევრზე თანაბრად გავრცელდება და რასაც მასში შექმნილი საკანონმდებლო ორგანო მიიღებს. უყურეთ, თავისუფლება ის კი არ არის, მე რაც მომესურვა, ის ვაკეთო და არაფერს რაც მე სიამოვნება, ნახეთ როგორი სიტყვები მომესურვება, მე სიამოვნება არ შევიზღუდო. Ара пирикит იძახის რომ ხელისუფლების პირობებში მცხოვრები ადამიანის თავისუფლება იმაშია რომ ის იცნობს დადგენილ წესებს ეს ყველა წესი ყველა წევრზე ვრცელდება და ეს შექმნილია იმ ორგანოს მიერ რომელსაც სახელმწიფო საკანონმდებლო ორგანო მიერ ანუ სახელმწიფომ დააწესა თავისუფლება ნახეთ დემოკრატიო ჩემი საკუთარი ნები ყოველთვის როცა ეს წესები ამას არ მიკრძალავს. არ დავექვემდება, რომ მეორე ადამიანის ცვალებად გავუკოველ უცნობ თვითნებურ სურვილებს. ძალიან საინტერესოა, რომ მე თავისუფლება არის ის, რომ რა წესებიც არის, იმ წესებს ვემორჩილები, მაგრამ მე არ ვემორჩილები ვიღაცა ადამიანის წესებს. Вот ეს ხმა შევასრულოთ სწორედ ასეთი ძალიან მაგარი ტექსტიდან, რომელიც ჯონ ლოკს ეკუთვნის. რომელი მსჯელობაა მართებული. ნახეთ, ადამიანის თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება მეორე ადამიანის თავისუფლება. ძალიან კარგი მსჯელობაა, თუმცა ნამდვილად ჩვენ ტექსტში ეს არ იყო. აბა ბოლო გავიაროთ ხა ჩვენ რაღაც მთავრობა გამოჩნდა და ნახოთ რა წერია. დე მთავრობა რომელსაც ირჩევს უმრავლესობა, მოქმედებს უმრავლესობის ინტერესებიდან გამომდინარე და მას უნდა დაემორჩილოს ის უმცირესობაც, რომელსაც მთავრობა არ აურჩევი. ამ თემაზე არჩევანის გაკეთებაზე ჩვენ ტექსტში საერთოდ არ იყო საუბარი. ანუ პირველი და მეოთხე ეს აბსოლუტურად არ ეხება ჩვენ ტექსტს და მოდი სხვა სხვებზე გავაკეთოთ კონცენტრაცია, იმიტომ რომ არც ადვილია ეს გასარჩევად და არც ადვილია გასაკეთებლად, ხო? მოდი გეს შევეხოთ. სახელმწიფო კანონების გარდა არსებობს ეგრეთ წოდებული დაუწერელი კანონები, რომელსაც ოდია, ხო, უნდა ემორჩილებოდეს ადამიანის საზოგადოებაში ცხოვრებისას. პირიქით, ცალსახად გვეუბნება ჩვენ, რომ მე არაფერს არ მექვემდებარებიო გარდა იმისაო, რაც საკანონმდებლო ორგანო შემოიღებს საინტერესო ამ რაც სახელმწიფოს დაუწესებია წესები მხოლოდ იმას უნდა დავემორჩილო. და მე თავისუფლად მოქმედებ ამ წესების ფარგლებში და არ ვექვემდებარები არავის ვიღაც ადამიანის ცვალებად გაურკვეველ სურვილებს, არავის, ხო? მე ვემორჩილები სახელმწიფოს წესებს. შესაბამისად, არ წერია ამ ტექსტში და ამ ტექსტიდან ეს არ გამომდინარეობს, რომ რაღაც დაუწერელ კანონებს უნდა ემორჩილებოდეს ადამიანი, თუ კი ის საზოგადოების წევრია. ალბათ მიხდით, რომ პასუხს მივადგენთ, ხო? ბ. ადამიანი უნდა დაემორჩილოს მხოლოდ სახელმწიფოს კანონებს და სხვა ადამიანების სურვილების გათვალისწინება არ არის სავალდებულო. ნუ ჯონ ლოკი იძახის, რომ შენ დაგიწესე სახელმწიფო კანონი, შექმნა ის წესები ცევის, რაც უნდა დაიცვა. ხუდა ყველამ უნდა დაიცვას ეს და სხვა ადამიანების სურვილების გათვალისწინება ჯონ ლოკის მიხედვით არ არის სავალდებულო. ჩვენ ახლა აი ამ არჩევით ბოლოიან, ანუ თქვენ რომ ეძახით 4 სავარაუდო პასუხი რომ ახლავს, გავეცანით კონკრეტულად ტექსტის მიხედვით, ანუ ჩვენ ვიბჯელეთ ტექსტის მიხედვით, ტექსტიდან რომელიც გამომდინარეობდა, ჯერ შინაარსს უნდა გავეცნოთ და შემდეგ უნდა შევძლოთ რომ ამოვირჩიოთ სწორი პასუხი. ჩვენ ახლა მივადგენთ ძალიან საინტერესო კითხვას. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კითხვა. ყველაზე საინტერესო და ყველაზე კარგი ის კითხვა, რომელიც ყველა ადამიანს აწუხებს, ყველა ადამიანისთვის მნიშვნელოვანია, ამას ადამიანის თვითშემეცნების კითხვა ეწოდება. და ყველაზე საინტერესო კითხვა, ვინ ვარ მე? საერთოდ მე ვარ საზოგადოების ნაწილი, მე ვარ ადამიანი, რომელიც ცხოვრობს მოწესრიგებულ გარემოში და ვინ ვარ მე? და რა პასუხი არის ასეთი? რა უნდა გავაკეთო? ანუ როგორ უნდა მოვიქცე? ესე იგი, ვინ ვარ მე, რა მევალება აი ამ საზოგადოების წევრი რომ ვარ მე და ეს არის ჩემი თვითშემეცნების კითხვა, რომ გავიგო ჩემი არსი და პასუხი ასეთი აქვს, რომ რა უნდა გავაკეთო? მაშინ უნდა ვიცოდე რა ვაკეთო მე, როგორ უნდა მოვიქცე.
ეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვებია და აი ამ კითხვებზე დაფიქრებით თქვენ უნდა იმოგზაუროთ, რასაც სამოქალაქო ცნობიერება ეწოდება. გადავიდეთ შემდეგ ჩვენი საკითხი გახლავთ. სახელმწიფოზე უნდა დავფიქრდეთ, რა არის სახელმწიფო. Da იქნებ ბუროტება სახელმწიფო და იქნებ სიკეთია. Მე როგორ უნდა შევჩერდე იმაზე, შევჯერდე იმაზე, რა არის სახელმწიფო. Სიკეთე თუ ბუროტება, იმიტომ რომ ესეთი მარტივი არ არის ეს საკითხი და ძალიან ბევრი მომხრე წავს ამას და ძალიან ბევრი მოწინააღმდეგეც. Ну ზოგიერთები თვლიან რომ სახელმწიფო ეს ძალიან დიდი სიკეთია. Თუმცა არიან ისეთები რომლებიც იძახიან რომ სახელმწიფო ბუროტება, ან იყვნენ ესეთები რომლებიც ამბობდნენ. კეთილი. ხა სახელმწიფოს მომხრეებისთვის რატომ არის სახელმწიფო სიკეთე? ანუ ჯერ მომხრეები დავიწყოთ და მე ჩავიდეთ მოწინააღმდეგეებსაც. Ну, მეტად ბევრი მომხრე ყავს სახელმწიფოს არსებობას, ვიდრე მოწინააღმდეგე. მომხრეები თვლიდნენ, რომ თვლიან, რომ სახელმწიფო არის, მოკლედ, ასე რომ ვთქვათ, ნიჭიერი ღმერთი. ღმერთი, რომელიც აწესებს წესრიგს დედამიწაზე, ანუ ესე ვთქვათ, ნიჭიერი ღმერთია სახელმწიფო. Და მხოლოდ სახელმწიფოში შეუძლია ადამიანს იცხოვროს ისე, რომ იყოს ადამიანი, წინააღმდეგ შემთხვევაში ცხოვრება დაემსგავსებაო ძალიან ბევრი ეს მომხრეს აზრით, წაცებელ ცხოველთა სამყაროში ცხოვრებას. მოდით ერთ-ერთი მომხრეს აზრი გავეცნოთ, ეს გახლავთ ძველი რომაელი თეოლოგი და ფილოსოფოსი ნეტარი ავგუსტინე, რომელმაც თავის ფილოსოფიურ თხზულებაში ასეთი აზრი მოგცა, რომ ცოდვით დამძიმებული და 60-დან გაძევებული ადამიანი მიდრეკილია ძალადობისკენ. მე რაღაცა სიტყვები გამოვიტანე სხვა აფერში, რომ კარგად დაფიქრდეთ, რომ ადამიანი მიდრეკილია ძალადობისკენ. და ის სწორედ სახელმწიფოს ამ მიდრეკილების ალაგმა აკისრია. რომ ძალადი ადამიანის მიდრეკილებები ალაგნოს, ხო, ასეთმის ნეტარი ავგუსტინე. ამდენადო აჯამებს თავის აზრს, ცუდი სახელმწიფო უფრო ნაკლები ბოროტებაა, ვიდრე სახელმწიფოს სრული არარსებობა. Ну, ეხლა შეიძლება იყოს რაღაც, რაც არ მოგწონდეს, თქვა სახელმწიფოში, ოიძახს ნეტარი ავგუსტინე, გარკვეული შეზღუდვა, ხო, ადამიანის თავისუფლების. მაგრამ ეს არის იმაზე ნაკლები ბოროტება, ვიდრე რომ არ გქონდეს სახელმწიფო, როგორი იქნება ადამიანთა საზოგადოება. Ну, რა თქმა უნდა, ჯონ ლოკის გარეშე ჩვენ ვერ წავალთ ამ შემთხვევაში და ცნობილი ჯონ ლოკის აზრი ეს სახელმწიფოებშიც იყო, მე რომელიც მახსოვს თქვენ წინებშიც არის მოცემული, ძალიან კარგი სავარჯიშოს შეჯამება იყო ეს ერთ-ერთ სახელმწიფოებში, რომ რა მოხდება თუ კი არ იქნება სახელმწიფო და ნახეთ ჯონ ლოკი პირდაპირ ეს სიტყვასიტყვით გვეუბნება, რომ ძლიერები აუცილებლად და ჭკვიანები შეეცდებიან, რომ სხვა ადამიანებს თავისუფლება მოუსწრაფონ, სიცოცხლე ქონება. უფრო სუსტნი გაერთიანდებიან მერე და შეეცდებიან, რომ უფრო ძლიერებს უფლებები წაართვანო და ბოლოს ადამიანები იქნებიან დაუცონ. ეხლა თქვენ ერთი წუთი წარმოგიდგენიათ, რას იძახის ჯონ ლოკი, რომ მაშინ იქნება ესე, რომ ძლიერი ვარ, ჭკვიანი ვარ, მე მაშინ ვიქნები ირანი, ხო, წავართ მე ვიღაცა სიცოცხლის თავისუფლებას ქონებას. თუმცა მე ეძახს, რომ სუსტებიც გაერთიანდებიან და შეეცდებიან, რომ ძლიერებს წაართვან. Да, ну, ай ასე ადამიანი იქნება ასეთ სამყაროში დაუცული. მე მინდა რომ აი ამ ჯონ ლოკის იდეიდან სახელმწიფოს შესახებ ტესტური დავალებაც გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, რა არის ამ სიტყვების ძირითადი იდეა. ნახეთ, უდი დავიწყოთ ბოლოდან. ადამიანებმა თავად უნდა დაიცვან მათი უფლებები, რათა არ განიცდიდნენ ზეწოლას სხვა პირების მხრიდან. ეს აბსოლუტურად უნდა გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ ჯონ ლოკი იძახის, რომ არა, ადამიანები თვითონ ვერ დაიცავენ თავენ უფლებებს, ეს იქნება ბრძოლით მოპოვებული, ხო, თავდაც. შემდეგი გე, სუსტი ადამიანები ყოველთვის ძლიერი ადამიანების მსხვერპლი გახდებიან. ამასაც არ იძახის ჯონ ლოკი, რა თქმა უნდა. კიდევ ბესაუყეთ ჩვენაბა, მოქალაქეებმა თავად უნდა აღმოფხვრან მათ შორის არსებული უთანასწორობა. არც ამას არ იძახის ჯონ ლოკი ნამდვილად. და ჩვენ მივადგენთ სწორ პასუხს საზოგადოების ინტერესების დასაცავად. საზოგადოების ინტერესების დასაცავად.
აუცილებელია სახელმწიფოს, როგორც ორგანიზაციის არსებობა. Ну, а ესეთი ძალიან საინტერესო იდეა მოგცა ჯონ ლოკმა, სწორედ სახელმწიფოს შესახებ. Нахот სახელმწიფოს მოწინააღმდეგენი რას თვლიან თუ რატომ არ უნდა იყოს სახელმწიფო. სახელმწიფოს მოწინააღმდეგენი სახელმწიფოში ხედავენ იმას, რომ სახელმწიფო ზღუდავს და ხელს უშლის ჩვენს ნებაყოფლობით რაღაცა ურთიერთობებს. ისინი თვლიან სახელმწიფოს მოწინააღმდეგენი, რომ სახელმწიფო უნდა გაუქმდეს. აი სწორედ სახელმწიფოს გაუქმების მომხრეებს თუ შეიძლება ასე თქვას ანარქისტებს უწოდებენ, რომლებიც თვლიან, რომ არ არის საჭირო სახელმწიფოს არსებობა. კიდევ ერთი საინტერესო მოგიტანეთ მე თქვენ, ძველი აღთქმა და ძველი აღთქმი, ძველი აღთქმაში წინასწარმეტყველი სამუელი პირდაპირ იძახის, რომ სახელმწიფოს აქვს ძალიან ბევრი უარყოფითი მხარე, როდესაც მას მიმართეს მეფობის შესახებ. მე მინდა რომ წაგიკითხოთ ახლა ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ საინტერესო შენ ზღუდვას დაინახავთ, თქვენ დაინახავთ იმას, თუ რას ეუბნით ჯერ კიდევ ძველ აღთქმაში წინასწარმეტყველი სამუელი. და თქვენ თუ მეფე გინდათ, რა ეუბნება ის? აი რა უფლებები ექნება მეფეს, ნახეთ, რომელიც იმეფებს თქვენზე, წაიყვანს თქვენ შვილებს და თავის ეტლებთან და ცხენებთან დააყენებს. ირბენენ მისი ეტლის, მისი მეფის ეტლის წინ. დანიშნავს მათ 1000 თავებად და 50 თავებად. თავის ყანების მხნელებად და თავისი სამკალის მოსამკელად. წაიყვანს ის, აიყვანს თქვენს ასულებს მენელსაცხებლებად, ზარეულებად, პურის მცხოვლებად. წაგართმევთ საუკეთესო ყანებს, ვენახებსა და ზეთისხილის ბაღებს და თავის მსახურებს დაურიგებს. მეათეც აიღებს თქვენი ნათესებიდან და თავის კარისკაცებსა და მსახურებს უწყალობებს. და იმაშინ თქვენ მოხვდით წუწუნს თქვენ არჩეულ მეფეზე, მაგრამ არ მოგისმენთ უფალი. Ну, ეხა ხალხმა მოისმინა ეს სიტყვები და აი ყველაფერ ამის ფასად, მიუხედავად ამისა, ხალხმა მეფე მოითხოვა. და ნახეთ როგორია ეს დასკვნა, რომ არა და არა, მეფე უნდა გესვას. ჩვენც ისეთები უნდა ვიყოთ, როგორც სხვა ხალხები არიან. ჩვენი მეფე განგჭის, წინ წაგვეძღვება და ჩვენი გულისთვის იბრძოლებს. მოკლედ, ეს არის ძალიან საინტერესო ასასრული იმისა, თუ რას ნიშნავს სახელმწიფო და სახელმწიფო სიკეთეა თუ ბოროტება. და ჩვენ ნახეთ, რომ ყველაფრის მიუხედავად, ყველა სურს ცხოვრის სახელმწიფოში და ყველას კონდეს სახელმწიფო. კეთილი. კიდევ ერთი არჩევით ბოლოიანი კითხვა მომემზადებია თქვენთვის, მე ახალ თემას ვაპირებდი გადასვლას, მაგრამ კიდევ ერთი მქონია პოლიტიკურ მეცნიერებაში. საზოგადოების როგორ მდგომარეობას ეწოდება ბუნებითი მდგომარეობა? ა ეს ჩვენ გავაკეთეთ უკაცრავად, ორჯერ მქონია გამეორებული, ნუ ეს გავიარეთ და მოკლედ გადავიდეთ მესამე საკითხზე, შემდეგ საკითხზე, ეს არის რა თეორიები არსებობს სახელმწიფოს წარმოშობის შესახებ, რა თეორიებია, როგორ წარმოიშვა სახელმწიფო. კეთილი. თეორიები სახელმწიფოს წარმოშობის შესახებ და მოდით ამათგან გამოვყოთ რამოდენიმე. არსებობს ეს ეგრეთ წოდებული თეოლოგიური თეორია, პატრიარქალური თეორია, საინტერესო საზოგადოებრივი ხელშეკრულების, ანუ ეგრეთ წოდებული სოციალური კონტრაქტის თეორია, არის ესეთი ძალადობის თეორიაც და ეკონომიკური თეორია. მოდით მოკლედ გავიაროთ. თეოლოგიური თეორიის მიხედვით, თეოლოგიური თეორიის მიხედვით, რა თქმა უნდა, მონარქი მეფე მიიჩნეოდა ღმერთად დედამიწას და მისი მეფობა ღმერთისგან მოდიოდა. და ხშირად თქვენ ხსმენიათ ალბათ მეფეთა ტიტულებში ხუთკუთხეული იყო. მეფე არა, ასევე იყო მაგალითად ბაგრატიონები. და ბაგრატიონებიც, რა თქმა უნდა, საქართველოსში სწორედ იყვნენ იმიტომ, რომ ისინი ბიბლიური დავითის შთამომავლები იყვნენ. ანუ ერთი სიტყვით, ამ თეორიის მიხედვით მიიჩნეოდა, რომ მეფობა იყო ღვთისკურთხეული, ღმერთისგან მოდიოდა, ამიტომ ამა თუ იმ სამეფო დინასტიას ღმერთისგან ჰქონდა ეს უფლება კანონიერად მიღებული. მოკლედ შემოვიტანოთ კიდევ ერთ ტერმინი, ანუ ლეგიტიმაცია, ხო? ლეგიტიმურად ისინი კანონიერად მართავდნენ.
Da, ძალიან საინტერესოა ის, რომ ჩვენამდე მოღწეული უძველეს კანონთა მიხედვით თქვენ იცითო, მეფე ჰამურაბი, ბაბილონის, ძველი ბაბილონის მეფე, რომლის კანონებმა ჩვენამდე მოაღწია, სწორედ აი ამ კანონებში კითხულობთ, რომ ღმერთებმა დაადგინეს მეფე ჰამურაბი ბრძანებლად. Და რომ მეფე ხამურაბი ღმერთის სწორია. Მოკლედ ეს არის თეოლოგიური თეორია, მიიჩნეოდა რომ სწორედ აი ამ საგვარეულოს, აი ამ დინასტიას, აი ამ მეფეებს ჰქონდათ უფლება ემართათ სახელმწიფო, ვინაიდან ეს მათი უფლება ღმერთისგან მოდიოდა და ხუთი კურთხეული მეფეები იყვნენ. Მოდი გადავიდეთ რა არის პატრიარქალური თეორია. Პატრიარქალური თეორიის მიხედვით და ძირითადეს ძველი საბერძნეთიდან იღებს ბავშვებო სათავეს და მის ერთ-ერთ ფუძემდებლად სწორედ არისტოტელეა მიჩნეული. ამ თეორიის მიხედვით, თუკი ჩვენ ვიძახით, რომ ადამიანი არის ესეთი სოციალური არსება, ვთქვათ, პოლიტიკური, კოლექტიურ არსებასაც უწოდებენ, ხო? ის მისტრაფი სიჩიტკე რო ჰქონდეს სხვა ადამიანთან ურთიერთობა, ანუ ოჯახების შექმნა. Ოჯახი კი ხდება, ეს უკვე გამოგიტანეთ მე თქვენ, სახელმწიფოს წარმოშობის საფუძველი. Ანუ ოჯახების გაერთიანება ქმნიდა მე გვაროვნული საზოგადოება, გვარები, თემები, ტომები და აი ასე ნელ-ნელა გვაროვნული საზოგადოებიდან წარმოიქმნა სახელმწიფო. Ანუ ნელ-ნელა მოხდა უფრო დიდი მსხვილი გაერთიანების შექმნა, რომელსაც სახელმწიფო ეწოდება. კეთილი. ადამიანთა ხლა შემდეგ თეორიაზე, რომელსაც საზოგადოებრივი ხელშეკრულება ან რომ იყოს ხოლმე სოციალური კონტრაქტი შეიძლება უწოდოთ. რას ნიშნავს ხლა ეს? აი ამ საზოგადოებრივი ხელშეკრულების ფუძემდებლები არიან ინგლისელი ფილოსოფოსი, ვახსენე მე თქვენთან ჯონ ლოკი, თომას ჰობსი, ასევე ცნობილი განმანათლებელი ჟან-ჟაკ რუსო. რა არის ახლა აი ამ თეორიის ძირითადი საფუძველი, რომ ამ თეორიის მიხედვით ესეთი კარგი ორგანიზებული საზოგადოების შესაქმნელად ადამიანმა და სახელმწიფო ერთმანეთთან ხელშეკრულება გააფორმესო, ნუ ამას ეწოდება საზოგადოებრივი ხელშეკრულება, რომლითაც ნახეთ თითოეულმა მხარემ, ადამიანმაც და სახელმწიფომაც, დათმო თავისი უფლებებისა და ინტერესების რაღაცა ნაწილი. Ანუ სახელმწიფო გაჩნდა შეთანხმების შედეგად. Და იცით რა, აი, როდესაც დათმო ხო სახელმწიფომაც ადამიანმა შეთანხმდა რაღაცაზე, დათმეს თავიანთი უფლებებისა და ინტერესების ნაწილი, მაგალითად რა დათმო ხალ ადამიანმა, ხალხმა ხო საზოგადოებაში რა ძირითადობა მოუწია ხალხს, მაგალითად უნდა დაემორჩილოს კანონებს, ხალხი იხდიდა გადასახადებს და სხვა მოვალეობებსაც ასრულებდა. რას აკეთებდა სახელმწიფო? სჭირდა დამნაშავეებს, ქმნიდა ადამიანთა ცხოვრებისთვის პირობებს და იცავდა მათ საფრთხისგან. აი სწორედ ასეთი შეთანხმების შედეგად გაჩნდა სახელმწიფო და ამას სწორედ საზოგადოებრივი ხელშეკრულება ეწოდება. ერთი სიტყვით შეთანხმება მოდგა, ხო? შედგა, ხო? თანაცხოვრება და ინტერესები შეათანხმეს. იცით, ეს თეორია მე ძინადადება გამოგიტანეთ, ძალიან მინდა რომ ეს დაგამახსოვრდეთ თქვენ კარგად. ეს თეორია ამტკიცებს, რომ აი იმას ამტკიცებს, თუ რატომ უნდა არსებობდეს სახელმწიფო. ნახეთ, იმიტომ უნდა არსებობდეს, რომ ეს უნდა იყოს შეთანხმების შედეგი და ორივე მხარემ თავისი უფლებების და ინტერესების გაღებაც და დათმობაც უნდა ისწავლოს. ძალიან საინტერესოა. გადავიდეთ, ცოტა ისე ცუდა ჩხერს ხო, ძალადობის თეორიას. არის ასეთი თეორიაც, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს სახელმწიფოს წარმოშობის მიზეზები იყო ომები, დაპყრობითი ომები, მაგალითად ერთი ტომი მეორე სიმორჩილებდა. ანუ ეს ძალადობა იყო გარედან ძალადობა, ხო? გარედან მოსული ძალა იმორჩილებდა და ხდებოდა ესე გამთლიანება და დიდი საზოგადოებრივი წარმონაქმნების შექმნა. თუმცა არსებობდა ასევე ამ ძალადობის თეორიის მეორე მხარე არის ძალადობა საზოგადოების შიგნით, როცა რაღაცა ერთი ჯგუფი მოვიდოდა და იმორჩილებდა მეორეს, ან აქ უკეთეს იქნებოდა ეწეროს უმრავლესობას და იმორჩილებდა და ხშირად ასეთ შექმნილა სახელმწიფოები, როცა რაღაცა ჯგუფს უმრავლესობა დაუარსებია და ესე შექმნილა სწორედ ძალადობრივ თეორიაზე დაყრდნობით, ასე შექმნილა სახელმწიფოები. ხო, ძალიან საინტერესო აღდგენს მივადექით, როდესაც ჩვენ ნახეთ, უნდა განვიხილოთ ეკონომიკური თეორია.
Albat gagigiat ez teoriat, ekonomikuri teoriis puzemdeblebi gakhlavt 19-e saukonis tsudia ro atseria chim prezentatsias chaomadeb mere, germaneli filosofosebi Karl Marxi da Friedrich Engelsi da icit eseni tulian es filosofosebi rom am teoriis mat teoriis mikhedet sakhamtsipo ekonomikuri gamitarebis shedegat tsarmoisho. Ai kha Karl Marx da Friedrich Engels to da ujereb sakhamtsipo tsarmoisho etapobrivat. Nel etapebi, anu ragatsa etapebi gaiara, ar sheknila utsvat etapebi gaiara da nu ese chamuqalibda. Marxi da Engelsi tulian rom socialuri tsvlebebi gachnda jer, anu gachnda socialuri tsvlebebi, gachnda kerzo sakutreba da sazogadoeba daiqo. Amis oreshi albat ama diferentsirebas utodebit khomeb. ყოფას. Ნუ მარქსი და ენგელსი ამას კლასებს უწოდებენ, ხო, საზოგადოება დაიყო კლასებად. Ნუ ძალიან ხშირად მარქსი და ენგელსი აი აქ იმეორებს ჩაგრულთა და ჩაგრულთა კლასები, ანუ მარქსი და ენგელსი იძახის რომ გაჩნდა კერძო საკუთრება. Და ის შემდეგ უკვე მდიდართა ბატონობის შესანარჩუნებლად საჭირო ხდება ძალადობის სპეციალური მექანიზმები სახელმწიფო სახით. Da, a ezeti ekonomikuri teoriebic arsebobs, romlis autorebidiek Karl Marxi da Friedrich Engelsi arian. Gadavidet ekhla khelisuflebis arsi da mizani ra aris. Icit unda gaumichnot ekhla me da tkven sakhelmsipo da khelisufleba. Ai სახელმწიფოში პოლიტიკური ორგანიზაცია იგულისხმება, ანუ მოწყობა, რომელსაც აქვს სუვერენიტეტი კონკრეტულ ტერიტორიაზე და ხალხზე, ეს მოკლე განმარტება სახელმწიფოს. ხოლო ხელისუფლება არის ინსტიტუცია, რომელიც ქმნის და აღასრულებს კანონებს სახელმწიფოს შიგნით, ახორციელებს საშინაო და საგარეო პოლიტიკას, აკონტროლებს კანონებისა და ადამიანთა უფლებების დაცვას. Როგორია ახლა მოკლედ რომ გადავიდეთ პირდაპირ სათქმელზე თანამედროვე სახელმწიფოს ეფექტური და გონივრული მართველობის უზრუნველყოფა. Როგორია? როგორ უნდა იმართოს თანამედროვე სახელმწიფო ეფექტურად და გონივრულად? აი სწორედ ჩვენ მივადგენთ უკვე რომ ეს არის ძალაუფლების განაწილების პრინციპი და ის რომ გონივრული მართველობა იყოს უზრუნველყოფილი, სწორედ ძალაუფლება უნდა განაწილდეს. ხელისუფლების განაწილების პრინციპით შეიძლება რომ გამოვიყენოთ ეს ტერმინი. Და ხელისუფლების სამშტოდ განაწილების თეორიას მივადგენთ უკვე, რომ ეს არის საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლება. Და აი რატომ არის გონივრული მართველობის უზრუნველსაყოფად სწორედ ხელისუფლების განაწილების პრინციპი, აი ამ სამშტოდ. Da გამოვიტანოთ ეს კითხვა რატომ? Იმიტომ რომ განხორციელდეს ურთიერთ კონტროლი. Ძალიან საინტერესო თემებია ეს, ამას ძალიან ბევრი და კიდე მრავალჯერ მიბრუნება და ჩაშლა დაჭირდება და ეს არის თემები, რომელსაც ნებისმიერი საკითხის განხილვისას სამქალო განათლებაში უნდა უბრუნდებოდეთ ხოლმე სულ და სულ უნდა უტრიალებდეთ ამ საკითხებს. Ეს გახლავთ ურთიერთ კონტროლი სახელმწიფოში, ძალაუფლების ბალანსი და ის რომ ბოროტად გამოხდენება არ მოხდეს და აღიკვეთოს ის რომ ვიღაცამ თავისი ძალა, ანუ ხელისუფლებაში მოსულმა თავისი ძალაუფლება ბოროტად არ გამოიყენოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემები და გითხარით რომ ბევრი დავალების შესრულების დროს ამას თქვენ გამოიყენებთ და ბიუჯეტი უნდა მიუბრუნდეთ აი ამ თემებს. ეს თქვენ ისეც ხვდებით რომ არ არის ესეთი თვალის გადასაყოლებელი თემები, რომელსაც ჩავივლით და მეორედ მიბრუნება ან სხვა კონტექსტში გამოყენება ჩვენ არ დაგჭირდება. უბრალოდ მოდი გავიაროთ ეს ყველაფერი. Ai ფორმირების გზა რას გადის ეს ხელისუფლების და ძალაუფლების დანაწილება, ხო? Ფორმირების გზა გახლავთ, ეს ხდება არჩევნებით, ირჩევს ხალხი და ნახეთ ხალხის ძალაუფლების გარდაქმნა ხდება და გადაეცემა სასურველ პოლიტიკურ ძალას. Ანუ ვინ უნდა ხალხს რომ მოვიდეს ის ძალა, ვინც არჩევნების შედეგად სწორედ. Რა არის საკანონმდებლო ხელისუფლება? საკანონმდებლო ორგანოა აუცილებლად უნდა იყოს წარმომადგენლობითი. Პოლიტიკის განსაზღვრელია საკანონმდებლო ორგანო და ეს ძალა აქვს მას და არა აქვს მაკონტროლებელი ფუნქციაც. Ну, მაგალითად საქართველოში პარლამენტი, ხო?
აი ამ საკანონმდებლო ორგანოების არჩევა ხდება, ნუ ჩვენ ქვეყანაში მას მითითებული ეს, თორე ყველა ქვეყანაში არ არის 4 წლის ვადით, იცით თქვენ, საყოველთაო არჩევნებით, თანასწორი პირდაპირი არჩევნებით და რა თქმა უნდა ფარული კენჭისყრით. რა არის აღმასრულებელი ხელისუფლება, ვინ არის ასე ვთქვათ, ეს არის მთავრობა, მინისტრები, პრემიერ-მინისტრის მეთაურობით და პრეზიდენტის მინიმალური მონაწილეობით. ნუ ჩვენ ქვეყნის მაგალითზე რო განვიხილოთ. Da, raczej chyba, ra aris სასამართლო ხელისუფლება და მისი ნიშნები. Რა რას ახორციელებს სასამართლო ხელისუფლება? Რა თქმა უნდა, სასამართლო ხელისუფლებას ახორციელებენ სასამართლოები მხოლოდ. Რა თქმა უნდა, სასამართლოები უნდა იყოს დამოუკიდებელია ისინი ხელისუფლების სხვა შტოებისგან, იცავს კანონმდებლობას, მათ შორის კონსტიტუციის ნორმებს, წესებს ზედამხედველობას და აკონტროლებს აღმასრულებელი ხელისუფლების გადაწყვეტილებებსა და მოქმედებებს. Და რა თქმა უნდა, სასამართლოს მიერ გამოცემული აქტები სავალდებულოა ყველა სახელმწიფო ორგანოსა და პირისთვის ქვეყნის მთელ ტერიტორიაზე. საქართველოში ისევე როგორც სხვა დემოკრატიული მართველობის მქონე ქვეყნებში, საერთო სასამართლო ხელისუფლების სამი ინსტანცია არსებობს. ეს არის ან საქალაქო, ან რაიონული სასამართლოები. შემდეგი დონეს არის საპელაციო სასამართლო და ბოლოს უზენაესი სასამართლო. Და გარდა ამისა, ამ უკანასკნელთაგან განსაკუთრებულად, რა თქმა უნდა, არსებობს საკონსტიტუციო სასამართლოც, რომლის უმთავრესი ფუნქცია საკონსტიტუციო კონტროლის განხორციელება. ახლა ეს პატარა სავარჯიშო გამოვიტანიათ კიდევ ერთი დავალების ტიპი. ამას ეწოდება შესაბამისობის დადგენა და მე თქვენ თავში გითხარით, რომ გექნებათ ასეთი დავალების შესრულება სავალდებულოა და ყველა ტესტში და წელსაც არის თქვენს ტესტებში ასეთი მეთოდი მარტივია, არ უნდა გაგიჭირდეთ აი ამ დავალების შესრულება. ერთ მხარეს თქვენ უფლება მოსილებები გაქვთ ჩამოწერილი, ანუ ხელისუფლების შტოებსა და მათ უფლებებ მოსილებებს შორის უნდა დავადგინოთ შესაბამისობა, ხოლო მეორე სვეტში თქვენ საკანონმდებლო ხელისუფლების შტოები გაქვთ ჩამოთვლილი. სახელისუფლების შტოები საკანონმდებლოა პირველი, მეორეა სასამართლო ვიწერიათ, მესამე აღმასრულებელი. მოდი დავიწყოთ ახლა უფლება მოსილებები. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა, რა თქმა უნდა, აღმასრულებელი ხელისუფლებაა, ვის უფლებამოსილებაა, იმიტომ რომ საზოგადოებრივ წესრიგს ახორციელებს თქვათ ისეთი თქვათ ინსტიტუციები, რომლებმაც უნდა დაიცვან წესრიგი ქვეყანაში. Არა მხოლოდ ინდივიდებს შორის, არამედ სახელმწიფო ინსტიტუციებს შორის. აღმასრულებელი ხელისუფლებაა სწორედ საზოგადოებრივი წესრიგის დაცვა. მე თქვენ ასეთი პასუხები წარმოგიდგინეთ. აღმასრულებელი ხელისუფლება, ანუ აა იქ სხვანაირად გექნება თქვენ ჩასაწერი, ეს არის გარკვეული პასუხების ფურცელი, რომელიც უნდა შეავსოთ. სახელმწიფო ორგანოებს შორის არსებული დავების განხილვა. Ну, რა თქმა უნდა, ხვდებით, რომ სასახად ეს არის სასამართლო ხელისუფლების უფლება, მოსილება. კი, სახელმწიფო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების განსაზღვრა. აი, ყველაფერს სახელმწიფოში პოლიტიკის ძირითად მიმართულებებს საშინაო საგარეოს აწესებს და ადგენს, რა თქმა უნდა, საკანონმდებლო ხელისუფლება. დ, მთავრობის საქმიანობის კონტროლი კონსტიტუციური განსაზღვრულ ფარგლებში, რა თქმა უნდა, ესეც საკანონმდებლო ხელისუფლების უფლება, რომელსაც აქვს უფლება აკონტროლოს მთავრობის საქმიანობა. Da bolos gadasakhadebis akrepa es tsasakhat ratkmaunda aghmasulebeli khelisuflebis pagakhot a ketili აი აქ თქვენ გაქვთ ასეთი დავალება, დავალების კიდევ ერთი ტიპი მინდა რომ მოვასწრო. ეს გახლავთ არგუმენტირებული მსჯელობა. Да, ეს არის გამოგიტანეთ მე თქვენ არგუმენტირებული მსჯელობა, როგორია, როგორი ფორმატისაა ეს კითხვა, უნდა გაიცნოთ სადისკუსიო თემას და უნდა დაასახელოთ არგუმენტები. ნახეთ, მითითება კაცრი კონკრეტული, ნახეთ, გაითვალისწინეთ, რომ თითოეული არგუმენტი უნდა იყოს არსებითად დამოუკიდებელი, ანუ განსხვავებული, კონკრეტული, კონკრეტულად იმას უნდა ეხებოდეს, რასაც გეკითხებიან სადისკუსიო თემის მიხედვით.
ნაკლად უნდა ჩამოაყალიბოთ და აზრი უნდა დაასრულოთ. ეს არ არის ცოტა მითითება, ნახეთ, საკმაოდ მკაცრია ეს მითითება და ამ დავალების შესრულებისთვის თქვენ ოთხულას აიღებთ. ანუ თითო კაფიოდ, ნათლად, კონკრეტულად და დასრულებული აზრის მქონე არგუმენტი და დასრულებული არგუმენტი ერთი ქულით შეფასდება. ნახოთ ახლა რა სადისკუსიო თემა შემოგთავაზეს ერთ-ერთ ეროვნული გამოცდის ტესტიდან არის ამოღებული ეს. არის ასეთი თემა, რომ საპარლამენტო არჩევნები გარკვეული პერიოდულობით ტარდება. ანუ ჩვენ თავთვით რომ 4 წელიწადში ერთხელ. როგორც წესი ეს პერიოდი 4 ან 5 წლით განისაზღვრება. აი ეს არის მოცემული. ამორჩევლები ამოვადით ირჩევენ იმ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც პარტიებს, რომელსაც გადასცემენ ქვეყნის მართვის ლეგიტიმურ უფლებას, რათა მან მოაგვაროს საზოგადოების წინაშე არსებული პრობლემები. მოკლედ, საპარლამენტო არჩევნები გარკვეული პერიოდულობით, 4 ან 5 წლით განისაზღვრებით პერიოდულობით ტარდება. და, ну, ამორჩეველი ძალიან დიდ ლეგიტიმურ და ასეთ დიდ უფლებებს გადასცემს ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას. ოღონდ, ნახეთ, გადასცემს იმიტომ, რომ მან მოაგვაროს საზოგადოების წინაშე არსებული პრობლემები. იმიტომ კი არ გადასცემს, რომ ვთქვათ, მან მე ეს ბუროტად გამოიყენოს. ნახეთ, მას დაკვეთა აქვს, რომ საზოგადოების წინაშე არსებული პრობლემები აი 4-5 წლის განმავლობაში მან უნდა მოაგვაროს, გადაჭრას და ძნელ სახულოს თავის ქვეყანას, ხალხს, სახელმწიფოს. ასეთი კითხვებია მოცემული, რომ უნდა დაასახელოთ ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი ორი არგუმენტი, რატომ არ არის საარჩევნო პერიოდი უფრო ხანგრძლივი, რატომ არ არის მაგალითად 10 წელი სიტყვას, ხო? 8 წელიან 10 წელი, რატომ არ არის უფრო ხანგრძლივი. და მეორე, უნდა დაასახელოთ ორი ერთმანეთისაგან დამოუკიდებელი არგუმენტი, თუ რატომ არ არის საარჩევნო პერიოდი უფრო ხანმოკლე. მაგალითად, ყოველ წელიწადში ერთხელ რატომ არ არის საპარლამენტო არჩევნები. ხა, რა თქმა უნდა, მე მითითებებს მოგცემთ ამ თემასთანაც დაკავშირებით და როგორ უნდა იმსჯელოთ არგუმენტირებულად პირველ რიგში. ნახეთ, თემა უნდა გაიაზროთ. თემა უნდა გაიაზროთ, იმიტომ რომ თქვენ გეუბნებია რომ არაცდეთო და ნახეთ კონკრეტული ნახლად ჩამოყალიბებული და დასრულებული აზრი უნდა ჩაგითვალონ და უნდა ამაში აიღოთ ქულა. არ უნდა აცდეთ, აუცილებლად თემასაც უნდა ეხებოდეს. უნდა იყოს ძალიან კონკრეტული ნათქვამი, ნათლად ჩამოყალიბებული და უნდა შეიცავდეს დასრულებულ აზრს. მოდი ახლა ნახოთ რაზია ჩვენი თემა. თემა არის საპარლამენტო არჩევნების პერიოდულობაზე. ანუ ეს 4-5 წელი რამდენად ოპტიმალურია, უფრო მეტი ხوارჯობია, ან უფრო ნაკლები. და საერთოდ განმარტება ნახეთ, რომ რა არის ეს არჩევნები, იმიტომ ჩვენ ვირჩევთ პოლიტიკურ პარტიას, ძალას, ლეგიტიმურ კანონიერ უფლებას გადაგცეთ ქვეყნის მართვის, იმიტომ რომ მან უნდა მოაგვაროს საზოგადოების წინაშე არსებული პრობლემები. ამიტომ თქვენი არგუმენტები თემიდან, პრობლემიდან და აი იმ აქტუალობიდან უნდა ამოვიდეს, რომელიც აი ამ თემაშია გაჩერებული. კარგით, მაგალითად მოდი ერთი არგუმენტი ჩამოვაყალიბოთ, რა როგორ შეიძლება მიმსჯელოთ. მაგალითად დაუშვათ თუკი უფრო დიდხანს იქნება ეს საარჩევნო ვადა, მაგალითად 10 წლით რო განისაზღვროს, ხო? რატომ შეიძლება იყოს ეს საფრთხის შემცველი? ან რატომ შეიძლება იყოს ცუდი, ვთქვათ ეს ხანგრძლივი? მაგალითად, ვიფიქროთ იმაზე, რას იზამს ეს არჩეული ლეგიტიმური პოლიტიკური ძალა ამ 10 წლის განმავლობაში. ხო, არ შეიქმნება იმის საფრთხე, რომ აი ამ არჩეულმა ხელისუფლებამ, ვთქვათ პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც ლეგიტიმურად მივეცით ჩვენ ეს უფლება, 10 წლის განმავლობაში საერთოდ დაივიწყოს და არიზრუნოს საზოგადოების, გაითვალისწინოს საზოგადოების ინტერესები და ბოროტად გამოიყენოს კიდეც საკუთარი უფლებები. მაგალითად, როგორ შეიძლება გამოიყენოს ბოროტად საკუთარი უფლებები? მაგალითად, მან მისი ასე ვთქვათ, მოცილება მე შეიძლება აი ამ ბობისგან, რომელსაც ეწოდება, თქვა, სახელისუფლებო ძალა და ძალაუფლება, ხო, უკვე ძალიან ძნელი გახდეს. ანუ ეს დიდი ვადა, ძალიან დიდი ვადა, ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ შეიძლება ბოროტად გამოიყენოს საკუთარი უფლებები, ან არიზრუნოს საზოგადოების ინტერესებს.
Dechla, meore, kotrawa tesno chamo mezia, meore, tkwat ratom, kierdziubiaru, puchanu, blechot, magalda, tchowe, lertano, celica, chikos. Ja aris, amisi, tkwat, argumenty, rom, czujnes argumenty, rom, się goba, kawiasot. Tkwat, tchowe, lertano, celica, chiron, arde, potesy, sarczewnebi. Tuki, halki, a mumczeweli. Am politykur partias, irczews, adzlews legitimu uprebas, imitomom, sazugadobis i nasi arsebuli, problemy by muagwarus na hesu, tekstungami uprundet. Masin, miza się to nie arikne, bachua, ja marcze. Reba, imitomro, nifce trwaczena, ja marcze u polityków zalas, dro, imistusrom, sabotarz, sazugadobis, biga muablinos. Antwiton sazugadobis, sazugadobis, nifce dro, rom, siedigiebi, Chiapasos. Chiarige bi chiapasos. Kibatwano. Da muglet ertisitwit ayase tekstidan gamundinare unda shevetsatot rom argumentirebuli mshcheloba ihos zalyan parto da amuntsuravi. Ketili. Ja ერთსაც მოვასწრებდა, ალბათ ამით მოვრჩებით. Კეთილი. Მე მინდა რომ შემოვიტანო ახლა თქვენთან ძალიან საინტერესო საკითხი, მოკლედ განვიხილოთ და მას ჩვენ კიდევ მიუბრუნდებით მერე. ეს გახლავთ საქართველოს სახელმწიფო მმართველობის განვითარება, ანუ გადავხედოთ ქართული სახელმწიფოს განვითარებას. Ale mogę tam mieć jakieś chwilę, te polityczne twisty, madra, czy na maski de irtre mi ubrunde bit. Mogę, odik na chod, ra it apepika i ra. Sakartvelos sakhmtsipo martvelobis gamitareba. Tvenitom sakartvelo aris udzvelesi sakhmtsipo da sakartveloshi sakhmtsipoebrioba, politikuri da samartlebrivi kultura 1000-tsleulebis manzilze khalipdeboda. Tvenitom sakartveloshi iqo monarkhiuli martveloba. A to jest lepszy sakartvelo iqo Rusetis mier daprobili. Cholo, a to jest raz tramet jos da erti clebi sakartvelos demokratiuli respubliki sarsebobis periodi, a jest damuki debobis sam cliani periodi. Cholo, šemdeg, a to jest raz os da erti otkmazat ertmeti clebi, jest iqo sabčuta helisuklebis periodi sakartveloš. No, sakartvelo a to jest raz od daure clidan otkmazat ertmeti clandi sabčuta kavširis erterti cembri respublika iqo. Cholo, a to jest raz otkmazat ertmeti clidan sakartvelo gaxda ukve damuki debeli sakhmtsipo. Mogę naćwieni dro i cóżeba ilweli webinaris, da tuki kitwebik nie baramy mimindaro siwadziamo, czwen co tam klienciawek te tres, tym co sat na chyba realba twimisiawek, a da dalej biuri sat i tri, ideł się taki webinaris twis, alba mówicę sugada witano, my tres mindaro siwadziamo, a czweni trewandeli musiałba. Da, mi darą
მინდა რომ დაგემშვიდობოთ დღეს ამით და შემდეგი ვებინარისთვის ჩვენ გვექნება ახალი თემები გავაგრძელებთ სახელმწიფოზე მუშაობას და შევეხებით ყველა იმ თემას რომელიც სახელმწიფოს მოქალაქეს და მათ ურთიერთობას უკავშირდება. ნახვამდის მომავალ ვებინარამდე.